მოგესალმებით, მე ახლა Dux Development-ის მიმდინარე პროექტზე უნდა გესაუბროთ, რომელიც ცოტნე დადიანის ასტრომეტში მდებარეობს და რომლის დასრულებამდე სულ ცოტა დრო რჩება. პროექტის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა ლოკაციაა. გარშემო არსებული სკოლები, ბაღები, სკვერები და ნაძალადევის მეტრო ჩვენს მობინადრეებს დამატებით კომფორტს უქმნის. პროექტი 11 სართულიანია. მინუს 1 სართულზე განთავსებულია ავტოსადგომი. პირველი სართული დაეთმობა კომერციულ ფარს, ხოლო დანარჩენი 8 სართული საცხოვრებელია. სართულზე განთავსებულია 5 ბინა. თანამედროვე არქიტექტურულმა გადაწყვეტილებამ საშუალება მოგცა, რომ სართულები დაგვეყო მინიმალურ ფართებად. ფართები იწყება 38 კვადრატიდან, თუმცა ჩვენს მობინადრეებს ინდივიდუალურ პროექტირებასაც ვთავაზობთ. მშენებლობის ხარისხს ყოველთვის სამშენებლო მასალები განსაზღვრავს, რაც თავის მხრივ საიმედო ინვესტიციის გარანტიაა. მონოლითური სამუშაოები შესრულებულია ლაფარჟეს ბეტონით. სადარბაზო და ფასადი მოპირკეთებულია ბუნებრივი ქვით. ფასადის პერიმეტრი ამოყვანილია ბედეგის იზოპლოკით, რაც უზრუნველყოფს ხმის იზოლაციასა და ენერგოეფექტურობას. გამყოფი კედლები ამოშენებულია ბედეგის იზოპლოკით, რაც ასევე უზრუნველყოფს სიმკვდროვეს. საფასადო სამუშაოები შესრულებულია კაპაროლის უმაღლესი ხარისხის დეკორატიული ბათქაშით. ფასადი შეღებილია გერმანიაში წარმოებული საღებავით. პროექტში გამოყენებულია მეტალოპლასმასის კარფანჯარა და ასევე ევროპული წარმოების ლიფტი. პროექტი სახლ დადიანზე მისი ადგმდებარეობის ფასისა და გადახდის მარტივი პირობის გამო Dux Development-ის ყველაზე მოთხოვნად პროექტად იქცა. პროექტზე ვრცელდება 15 წლიანი შიდა განოდება პირველადი შენატანის გარში მხოლოდ პირადობის მოწმობის საფუძველზე. დარჩენილია მხოლოდ მცირე რაოდენობის მინები და თუ დაინტერესებული ხართ ამ პროექტით, მაშინ აუცილებლად უნდა იჩქაროთ. პროექტი სრულდება 2020 წლის აგვისტოში.